გამარჯობა, დღეს მინდა ერთსაძინებლიანი ბინა გაჩვენოთ, რომელიც შენი სახლი უნივერსიტეტის ქუჩაზე მდებარეობს, სკვერის ხედით მეორე სართულზე. ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესოა ეს კომპლექსი იქიდან გამომდინარე, რომ აქვს უდიდესი რეკრეაციული სივრცე, 24 საათი მონიტორინგი და ყველაფერი იმისათვის, რომ თავი უსაფრთხოდ იგრძნოთ და რაც მთავარია, შეძლოთ თქვენ ეზოშივე დასვენება. სამზარეულო საკმაოდ დიდია ერთი საძინებლისთვის თამამად ვიტყვი, მიუხედავად იმისა, რომ კიდე მაგიდა გვაქვს, რომელიც არის ექვსკაციანი, მისი გაფართოებაც შეგვიძლია. აქ კი არის აბსოლუტურად ყველაფერი ჩაშენებული იმისათვის, რომ თავი იგრძნოთ კომფორტულად. თეთრი ფერი ძალიან კარგია, მარტივი გამოსაყენებელი და დასასუფთავებელია. აქ კი გვაქვს მოსასვენებელი სივრცე. ასევე კონდიციონერი უკვე დამონტაჟებულია და ტელევიზორის კედელიც საკმაოდ დიდი და ტევადია. ეხლა წავიდეთ საძინებელ ოთახში შევიდეთ, დიდი სარკეთ კიდევ უფრო სივრცის შეგრძნებას გვაძლევს. აქ კი ნახეთ, ესეთი სადა მოლდინგი, ძალიან ლამაზი ნათურები, საწოლი აივანს ესაზღვრება და აქეთ დიდი ტევადი კარადა. შემოსასვლელ სივრცეშიც აუცილებელია, რომ გვქონდეს სათავსო და კარადა და ამასაც აკმაყოფილებს. ეხლა კი ვნახოთ სველი წერტილი. სველ წერტილში ძირითადი ფერი არის თეთრი, სადა. აქეთ არის მწვანე დეკორი და იატაკი საკმაოდ თანამედროვე და ფინტერესთულია. ჩაშენებული არის გროვის მექანიზმი უნიტაზზე და ვფიქრობ, რომ ეს უძრავი ქონება ნამდვილად საინტერესოა მათთვის, ვისაც უნდა, რომ ცენტრალურ საბურთალოზე მეტროსთან ახლოს კომპლექსში შეიძინოს უძრავი ქონება, რომლის გაქირავებაც შეუძლია ხვალვე საკმაოდ სოლიდურ ფასად, ან შეუძლია გადმოვიდეს და იცხოვროს ბედნიერად. გამოიწერეთ ჩემი გვერდი და გელოდებით დროებით.